გიორგი მე-11 ქართველი მეფე, რომელიც მე-17 საუკუნის ბოლოს განაგებდა ქართლის სამეფოს, შემდეგ გაიწვიეს ირანში. მიიღო ირანის ჯარის უმაღლესი სარდლის წოდება სეფახსპასალარი. შემდეგ შაჰმა ის გააგზავნა ავღანეთში აჯანყების დასახშობად. ის მართავდა ქალაქ ყანდაჰარზე სამხრეთ ავღანეთს 1704 წლიდან და მოკლეს 1707 წელს ავღანეთის გილზაის აჯანყების დროს, რამაც საბოლოოდ გამოიწვია ავღანეთის სახელმწიფოს ჩამოყალიბება. გიორგი მე-11 არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე დაუფასებელი მეფე. ის არ მოხვდა ქართველ ცნობილ მეფეებთან სიაში, მას არ დაუგეს ძეგლები და მისი სახელი არ უწოდეს ქუჩებს და პროსპექტებს. ის არ გახდა ეროვნული სიამაყის ოფიციალური წყარო და ამავე დროს გიორგი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ფიგურად ავღანეთისა და მთელი ირანული სამყაროს ისტორიაში. დღევანდელ ვიდეოში ქართველ დაუფასებელ მეფეზე, გიორგი მე-11-ზე ვისაუბრებ. და ლაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი და დავიწყოთ. გიორგის ისტორია არა მხოლოდ საქართველოს ან ცალკეული ქართული რეგიონების ისტორია, არამედ უპირველეს ყოვლისა ეს არის ირანისა და ავღანეთის ისტორია. როგორც გიორგის ერთ-ერთი ავღანელი თანამედროვე წერდა, ვერავინ შეძლო ავღანეთის დაპყრობა გარდა სამი უდიდესი სარდლისა. ესენი იყვნენ ალექსანდრე მაკედონელი, ჩინგის-ხანი და გორჯი გიორგი. გიორგი იყო კახეთის მთავარის, ვახტანგის და თავადი ორბელიანის სასულეს ვაჟი. დაიბადა საქართველოში, ქსნის ციხეში და სიცოცხლის პირველი წლები იქ გაატარა. ყველაფერი ისე მიდიოდა, რომ ვახტანგის უფროსი ვაჟი არჩილი ოდესმე მუხრანის უფლისწული გახდებოდა. გიორგი კი გარკვეულ პირობებში მისი მემკვიდრე, მაგრამ 1673 წელს არჩილი იძულებული გახდა დაეტოვებინა კახეთი უმცროს ძმასთან ლუარსაბთან ერთად. ამ მოვლენამ იგი ვახტანგის შესაძლო მემკვიდრეთა სიიდან ამუშავა და გიორგი მოულოდნელად ტახტის მემკვიდრის პოზიციაზე აღმოჩნდა. უშულო ირანელმა შაჰმა ხოსტრო მირზამ დაახლოებით 1649 წელს გადაწყვიტა გიორგის მამის ვახტანგის შულა დაყვანა. მან წინასწარ გააგზავნა ის ირანში, სადაც ვახტანგმა მიიღო ისლამი და მაჰმადიანური სახელი შაჰნავაზი. ამრიგად ვახტანგი ქართლის მეფე გახდა. მამის გარდაცვალების შემდეგ ტახტი გიორგის ერგო. სამკვიდრო უფლებით გამეფებული გიორგი ახლა ისპაჰანში უნდა წასულიყო დასამტკიცებლად. მან წარმატებით მიაღწია ისპაჰანს და კარგი შთაბეჭდილება მოახდინა შაჰ სულეიმანზე. ქართლის სამეფოს მდგომარეობა მაშინ თითქმის იდეალური იყო. მეზობელი იმერეთში ანარქია ხდებოდა, კახეთი ხელიდან ხელში გადიოდა, სამეგრელოს და სამცხეს ოსმალებისგან დამოუკიდებლობისთვის უწყვეტ ბრძოლები მიყავდა. ჩრდილოეთ კავკასიის ტომები ინტენსიურად დაარბევდნენ აფხაზეთს, კერძოდ ისინი იყვნენ აფსუები, რომელსაც დღეს აფხაზებს უწოდებენ. მოკლედ, მთელ საქართველოში არეულობა და ქაოსი ხდებოდა და მხოლოდ ქართლში მიდიოდა ყველაფერი სტაბილურად. მაგრამ ასეთი სიტუაცია დიდხანს არ გაგრძელდა, რადგან მთავრებმა დაიწყეს მეფის წინააღმდეგ აჯანყება. გიორგი შეეცადა ბრძოლას, მაგრამ შაჰმა მოულოდნელად გიორგის ძმები ლევანი, ლუარსაბი და ასევე შვილი ბაგრატი მძევლად დაიყვანა. შაჰმა ისინი ავღანეთში, ჰერატის ციხეში გააგზავნა. გიორგი შეატყობინეს, რომ შაჰმა მას ჩამოართვა ქართლის მეფის გურგუნი, რომელიც კახელ ირაკლის ხელში გადავიდა. გიორგის დამხობის პარალელურად კონტინენტის მეორე მხარეს ინგლისში მეფე ჯეიმს მეორე ჩამოართეს და დაიწყო იაკობის ომების საუკუნე. გიორგი განგზავნა ახალციხეში. იქ მეფობდა მეორე თაობის მაჰმადიანი ქართველი სელიმ ფაშა ჯაყელი. მან გიორგი კარგად მიიღო და 1690 წელს გამოუყო რამოდენიმე 1000 მეომარი. იმავე წლის ბოლოს გიორგი მიმერეთზე ილაშქრა, განდევნა იქიდან თურქები და თავისი ძმა არჩილი გაამეფა და უკან ახალციხეში დაბრუნდა. სპარსეთის შაჰმა სელიმ ფაშას თხოვა გადაეცა მისთვის არჩილი და გიორგი, მაგრამ ჯაყელმა მათ უარი გადასცა. ქართლის სამეფოში ფაქტობრივად ვიღაც ქალბალი ხანი გახდა მთავარი. მან გიორგის ურჩია პირადად წასულიყო ისპაჰანში და იქ მოეგვარებინა საქმე შაჰთან. გიორგი ქალიშვილი როდამი იმერეთში დატოვა დედის ნათესავებთან. შაჰ სულეიმანი გარდაიცვალა 1694 წელს და ჰუსეინი გახდა ახალი შაჰი. მან მაშინვე გაათავისუფლა ლევანი და ლუარსაბი, გიორგის ძმები, მაგრამ გიორგის ძე ბაგრატი იმ დროისთვის ციხეში გარდაიცვალა. ახლა გიორგი 45 წლის იყო. ამ დროისთვის მან დაკარგა ტახტი, ორი ცოლი დამარხა, შვილი დაკარგა ავღანეთში, ქალიშვილი კი იმერეთში დატოვა. განსაკუთრებით დასაკარგი არაფერი ჰქონდა და გიორგი გაემგზავრა ირანის ცივილიზაციის ცენტრში, ქალაქ ისპაჰანში. და ეს იყო ზუსტად ის 1696 წელი, როდესაც ლევანს, მეფის ძმას და მომავალ მეფეს შეეძინა შვილიშვილი, რომელსაც არც ისე გავრცელებული სახელი ეწოდა ვახუშტი. ის უნდა გამხდარიყო პირველი გეოგრაფი და ისტორიკოსი საქართველოს და მთლიანი კავკასიის ისტორიაში და ძირითადად მისგან ვიცით მეფის ცხოვრების მრავალი მოვლენა. ისპაჰანში წასვლისას გიორგი მარიცოდა, რომ საქართველოში ვეღარასდროს დაბრუნდებოდა. მისი ბიოგრაფიის ის ნაწილი, რომელიც საქართველოს ისტორიას უკავშირდება, დასრულდა. შემდგომი მოვლენები უფრო მეტად ეხება ირანისა და ავღანეთის ისტორიას, თუმცა ავღანეთის მოვლენებზე ზემოხსენებული ვახუშტი ბაგრატიონიც საუბრობს. ალბათ ვახუშტისთვის გიორგი დარჩა მეფედ,
და მეფის ცხოვრებაში მომხდარ მოვლენებს სამეფო ისტორიის მოვლენად თვლიდა. 1615 წლის 5 მარტს გიორგი ჩავიდა ისპაჰანში, სადაც მას უამრავი ადგილობრივი ქართველი ტოლველი დახვდა. მათ შორის იყო სეხნია ჩხეიძე, რომელმაც მოგვიანებით საკმაოდ დეტალური მემუარები დაწერა. გიორგიმ ისპაჰანში 3 წელი იცხოვრა, მას კარგი სასახლე აჩუქეს და კარგად ექცეოდნენ. 1619 წლის 20 ნოემბერს შეჰმა გიორგი დაიბარა და გერმანიის ბეგლარბეგის გამგებლის წოდება მიანიჭა. მის ძმას სლოვანსკი ნაიბის, ანუ მოადგილეს. ჩხეიძე წერს, რომ გიორგის არ სურდა ეს დანიშნვა, მაგრამ შაჰმა დაჟინებით მოითხოვა. იმ დროს ყიზილბაშების იმპერია სწრაფად სუსტდებოდა და ეს გამოიხატა კერძოდ მოხარკე ტერიტორიების სეპარატიზმში. ავღანელებისა და ბელუჩების ტომები თითქმის აღარავის ექვემდებარებოდნენ. ძარცვონულ ტერიტორიებს ქერმანამდე და შაჰმა ვერ მოახდინეს მათი დამარცხება. ჯერ ლევანი ჩავიდა ქერმანში და იქ რამდენჯერმე დაამარცხა ბელუჩების არმია, შემდეგ თვითონ გიორგი ჩავიდა და იქ მთლიანად გაანადგურა ისინი. ჩხეიძე აღწევს რამდენიმე სერიოზულ ბრძოლას ბელუჩებთან და ავღანელებთან 1700 წლის მაისიდან ნოემბრამდე, სადაც ქერმანთან და ბამთან. ამ წარმატებებისთვის ლევანმა მიიღო ირანის სახელმწიფოს უზენაესი მოსამართლის თანამდებობა. ჩხეიძე ქერმანს ლამაზ ქალაქს უწოდებს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ეს ძალიან ღარიბი და აოხრებული ქალაქია, მაგრამ ალბათ იმ წლებში იქ ყველაფერი მოვლილი იყო და ქალაქი ყვაოდა. დაახლოებით ზაფხულში შუარიცხვში შაჰმა გიორგის ოფიციალურად მიანიჭა ქართლის მეფის ტიტული, ირანის ჯარის უმაღლესი სარდლის წოდება. ამ თანამდებობაზე მან სხვა ქართველი როსტომ ხანი სააკაძე შეცვალა. ასევე რუანბერგის თანამდებობა მიანიჭა, ანუ ავღანეთის მართველის დაუბრძანა ხანდაჰარში არსებული ვითარების მოგვარება, სადაც სიტუაცია ძალიან დაძაბული იყო. ლევანი ქართლის ნაიბი, მეფის მოადგილე გახდა და თბილისში 1703 წელს ჩამოვიდა. გიორგიმ შესაძლოა არიცოდა, რომ სწორედ იმ დროს თურქთა დიდი ჯარი შემოიჭრა იმერეთში, დასავლეთ საქართველოს სამეფოში აიღო ბათუმი და ანაკლია და გაამეფა გიორგი მეშვიდე, რომელმაც ცოლად შეირთო გიორგის სასული როდამი. მათი ვაჟი ალექსანდრე მეხუთე 20 წელიწადში ბოლოს მოუგებს იმერეთში არეულობას, მაგრამ მეფე გიორგის ჰქონდა თავისი სადარდელი, მას ავღანეთი უნდა დაეპყრო. მეთვრამეტე საუკუნის დასაწყისისთვის ჩრდილოეთ ავღანეთი იყო ტერიტორია, სადაც ძირითადად ტაჯიკები ცხოვრობდნენ, სამხრეთით კი პუშტუნებით იყო დასახლებული. ორი ძირითადი საქარავნო გზა გადიოდა ავღანეთში, ერთი ინდოეთიდან ანდაჰარის გავლით ირანში და მეორე ინდოეთიდან ქაბულის გავლით ცენტრალურ აზიაში. 1648 წელს ყანდაჰარისთვის დაიწყო ახალი ხანგრძლივი ირანულ-მოღალური ომი. სპარსეთის არმიამ შაჰაბას მეურის მეთაურობით და ქართულმა მთავრებმა ოთარხან ორბელიანმა და მერაბხან მირამანიძემ ალყა შემოარტყეს ყანდაჰარს და ადულა დაიღეს იგი 1649 წლის თებერვალში. მთელი ზაფხული მოღალები ცდილობდნენ ქალაქის დაბრუნებას, მაგრამ დიდი დანაკარგებით უკან იხევდნენ. ირანის ძალაუფლება ავღანეთში ძალიან შესუსტდა 1700 წლისთვის. ველოხი თითქმის დამოუკიდებელი გახდა. ავღანური ტომები აბდალი და გილზაი ძარცვობდნენ ყანდაჰარს და გარეუბნებს. ირანელი გუბერნატორი იძულებული გახდა ისპაჰანში გაქცეულიყო. ირანის ბატონობა ავღანეთში თითქმის ნომინალური გახდა. ყიზილბაშების იმპერიას 20 წელი რჩებოდა სიცოცხლე, მაგრამ მან ეს ჯერ არ იცოდა და გადაწყვიტა ავღანეთისთვის ბრძოლა. გიორგი 20,000-იანი ჯარით ორმაეს გამოვიდა ქერმანიდან და 24 ივნისს ჩავიდა ყანდაჰარში. მეორე დღეს ქართულ-სპარსული გაერთიანებული ჯარი ყანდაჰარში შევიდა. გიორგიმ ყანდაჰარში 5 წელი გაატარა. ვინაიდან ამ წლების მოვლენებმა გამოიწვია ავღანეთის სახელმწიფოს წარმოქმნა, ისინი დეტალურად არის აღწერილი ავღანელი ისტორიკოსების მიერ. ყანდაჰარში გიორგის უნდა აღმოიჩინა, რომ რეგიონში ორი ძირითადი ძალა იყო: აბდალისა და გილზაის ტომობრივი გაერთიანებები. თითოეული შედგებოდა რამდენიმე ტომისგან და თითოეული ტომი შედგებოდა რამდენიმე ხელისგან. დაულად ხანი მართავდა აბდალის გაერთიანებას, ხოლო მირვეისი ჰოტაკის ტომიდან გილზაის გაერთიანებას. გილზაი მზად იყო თანამშრომლობისთვის, მაგრამ აბდალი არც ისე და გიორგიმ გადაწყვიტა ჯერ მათი განადგურება. დაულად ხანი ცხოვრობდა შაჰრის სეფას რეზიდენციაში, ყანდაჰარის აღმოსავლეთით დაახლოებით 40 კილომეტრში. გიორგი მოახდინა ამ რეზიდენციის აღება და თითქმის მთელი ხანის ოჯახი მძევლად დაიყვანა. დაულად ხანი და მისი უფროსი ვაჟი ნაზერ მუჰამედ ხანის სიკვდილით დასაჯა. გადარჩა მხოლოდ ორი ვაჟი, რუსტამ ხანი და ზამან ხანი. პირველი წავიდა მოლაპარაკებაზე და მძევლად გასცა ძმა. 4 წლის შემდეგ გიორგი მაინც სიკვდილით დასაჯა რუსტამ ხანი. ზამან ხანი გადარჩა, თუმცა იგი იძულებული გახდა გაქცეულიყო. მისი ვაჟი მოგვიანებით გახდა ავღანეთის დურმანის იმპერიის დამაარსებელი. ტერორის მეთოდებით გიორგი მოახერხა ავღანეთის დამორჩილება. ალბათ წოე და მოვლენებზე წერდა ჩხეიძე, როცა ამბობდა, რომ სადაც დაუმორჩილებლობა გამოავლინეს ავღანელებმა, გიორგიმ ჯარი გააგზავნა და გაანადგურა ისინი. ზოგი კლდიდან გადააგდო, ზოგი ცეცხლად დამარხა, ზოგს კბილები გამოგზავნა და თავში ჩაარჭო. ავღანეთის მიწაში ჩავარდა.
აბდალის კლანს მიწები ჩამოართვეს და გადასცეს გილზაევს, რომლებიც ნებით მონაწილეობდნენ ტერორში. როგორც უკვე მიხვდით, გიორგი უკომპრომისო სასტიკით მართავდა ავღანეთს, მაგრამ 1706 წელს მირვე ისი დააპატიმრეს და ისპაჰანში გააგზავნეს, მაგრამ მან მოახერხა შაჰზე კარგი შთაბეჭდილების მოხდენა და მექაში ჰაჯის აღსრულების ნებართვას თხოვა. მას უფლება მიეცა. მექაში იგი გამოეცხადა სუნიტსული ლიდერებს და პირობა დადო, რომ დაიწყებდა ჯიჰადს, ანუ წმინდა ომს შიიტურ ირანის წინააღმდეგ. მას აგრეთვე შაჰის წინააღმდეგ აჯანყების ლეგალიზების სპეციალური განკარგულებაც კი მიეცა. 1708 წლის ზაფხულში ის დაბრუნდა ისპაჰანში, შემდეგ კი ანდაჰარში. შაჰმა გიორგის მისწერა, რომ მირვეისი კარგი კაცია და მასთან შეიძლება მოლაპარაკება. ანდაჰარში მირვეისმა ავღანელებს აჩვენა ჯიჰადის ნებართვა და შესთავაზა აჯანყება. ამდენჯერმე შეაგროვა ჯირგა, რომელსაც ესწრებოდნენ ალკოზაევის, ნურზაის, კაკარის, ტარინის, ბაბურის და ნასირის ტომები. გადაწყდა გიორგის გურგენ ხანის ლიკვიდაცია და ანდაჰარის აღება. ეს ყველაფერი 1709 წელს კაკარის ტომის აჯანყებით დაიწყო. 1709 წლის 21 აპრილს, როდესაც ქართული ჯარების უმეტესობამ გიორგის ძმისშვილის ალექსანდრეს მეთაურობით დატოვა ყანდაჰარი და კაკარის აჯანყებულების დასახშობად ავღანეთის ჩრდილოეთ რეგიონში გაილაშქრა. მირვეისმა გიორგი მიიწვია ბანკეტზე თავის სასახლეში და ლაჩრულად მოკლა. გურგინის პატარა ესკორტის სასტიკად იყო მოკლული და მირვეისმა ძალაუფლება ავღანეთში აიღო. მან ისპაჰანში გააგზავნა მოკლულ ქართველ მეფეზე აღმოჩენილი ჯვარი, ხატები და ფსალმუნები, როგორც მტკიცებულება მისი ფარული განდგომისა. დაახლოებით იმავე დღეებში ავღანელებმა უბრძოლველად დაიკავეს ყანდაარი. ალექსანდრეს ქართველთა ლაშქარმა ძლივს შეძლო გარღვევა გირიშკაში. როცა ისპაჰანში გიორგის სიკვდილის და ყანდაარის დაკარგვის შესახებ შეიტყვეს საქართველოს მეფის ტიტული და მთავარსარდლის სეფახსალარის ტიტული კაიხოსროს ლევანის ძის გიორგის მიშულს გადაეცა, მას ქანდაჰარის დაბრუნება დაევალა. 1711 წლის ზაფხულში მან სამჯერ დაამარცხა ავღანეთის არმია, მაგრამ ვერ შეძლო ქალაქის აღება. 1711 წლის 26 ოქტომბერს უკან დახევისას ქართულ სპასალური ჯარი დამარცხდა და იღუპა თითქმის 30,000 ადამიანი. კაიხოსრო გარდაიცვალა. ალექსანდრე ამ ლაშქრობაში მეთაურობდა 2000 კაციან ქართულ კონტინგენტს და ასევე გარდაიცვალა. გიორგის მრავალრიცხოვანი ძმისშვილები და მხოლოდ როსტომი დარჩა. 1709 წელს ის გახდა ისპაჰანის მერი, კერმანის მმართველი და შაჰის გვარდიის მეთაური. მირვაისი დამოუკიდებელი ავღანეთის პირველი მმართველი გახდა. ახლა მას ზოგჯერ ავღანურ ვაშინგტონსაც ეწოდებენ. მან დააარსა ჰოტაკის იმპერია, რომელიც 30 წელი არსებობდა. შემდეგ სპარსელებმა გაანადგურეს ისინი და მოკლე ხნით დაიბრუნეს ყანდაჰარი. ქართლის არაფორმალური მეფე გახდა გიორგი, მეფის კიდევ ერთი ძმისშვილი ვახტანგ მეექვსე. 1716 წელს კიდევ ერთი ძმისშვილი დამიანე. 1705 წლიდან იყო კათალიკოსი დომენტიუს მეოთხე სახელით. მეფე გიორგი მე-11 იმ დროისთვის იცხოვრა დიდხანს, 58 წელი, და ჰქონდა საინტერესო ცხოვრება, მაგრამ ბედნიერი ცხოვრება არ ჰქონდა, რადგან საინტერესო ცხოვრება იშვიათად არის ბედნიერი. მისი ერთადერთი ვაჟი დაიღუპა. ძმისშვილები თითქმის ყველა ირანში და ავღანეთში დაიღუპნენ. დანარჩენებს კი მალე რუსეთში გააძევებენ. ის შეეძლო როგორც ქართლის სამეფოს, ისე სეფიანთა იმპერიის კრიზის. მას მოუწია ემსახურა არც თუ ისე კარგ ხალხთან და სამსახურში მომკვდარი. მასზე კარგს ლაპარაკობდნენ თანამედროვენი. შთამომავლებმა იგი დაივიწყეს. ქართული ეროვნული მითოლოგიის შექმნის დროს და ეროვნული გმირების ძიების წლებში კი იგი არავის გაახსენა. დღევანდელი ვიდეო ამით დასრულებულია. თუ ჯერ კიდევ არ დაგილაიქებია ვიდეო, აუცილებლად გლეჯე ლაიქს, გამოიწერი არხი და დაელოდე ჩვენს შემდეგ ვიდეოს. Thank you.